დიდი მადლობა ძმაო ჯონი, ძალიან მიხარია თქვენი დანახვა ხოლმე, რასაც აზიარებ თეოფილე მალაქიასიც რა თქმა უნდა. ძალიან მიყვარხართ სულ ყველანი. ყოველთვის ვისმენ, საღამოთი ღამე რო დავწვევი ხოლმე ჩავრთავ და ვისმენ თქვენ საუბრებს, აი ბატონი რეზო რომ კითხულობს ხოლმე თქვენთან ერთად, ახალი წევრი შემოგიერთდათ ეხლა ხანს, სულ ახალი. ვისმენ ხოლმე, ძალიან კმაყოფილდები, მართალია მონაწილეობას არ ვღებულობ, აქ ვარ ბებოსთან, მაგრამ ღმერთს არასოდეს არ მივატოვებ. 40 წელზე მეტია მივდევ და არასოდეს არ მინანია რატომ დავდექი ამ გზაზე. მადლობა უფალს, რომ მიპოვა და ამაყენა თავის ჭეშმარიტ გზაზე, რომ ვიყო თავისუფალი და ვარ კიდევაც თავისუფალი. მადლობა უფალს, უღრმესი მადლობა უფალს, რომ შემიბრალა, შემიცოდა, გამწმინდა, გამასუფთავა და მიმიღო თავის შვილად. მადლობელი ვარ. ძალიან მადლობელი ვარ იმისაც, რომ ბედმა აქეთაც გადმომაგდო, ვნახე აქავრობაც, კმაყოფილი ვარ ყველაფრისა და სადაც მუშაობ ბებოსთან, ეს შვილი ყავს, რომელიც ცხოვრობს კანადაში, მე მგონი ადრე გითხარით კიდევაც და ყველა ოთახში, ყველა ოთახში, კუხნა გინდათ, კორიდორი გინდათ, ოთახები, ჩემი ოთახი, ყველგან უყენია კამერები. და სულ მუდამ უბრალოდ მარტო ცხოვრობს ძაღლთან ერთად იქ და გვიყურებს მთელი დღე. აბა სხვა რა გააკეთოს, მე სულაც ეგ პრობლემა არა მაქვს რომ მიყურებს, თავიდან კი რაღაცნაირად თითქოს იყო და მერე არა. აქ ვარ, მშვენივრად ვარ, თუ მიყურებს რა უნდა გავაკეთო ისეთი, რომ იმისი მოსაწონი არ იყოს თუ რაღაცა. და მეუბნება რომ მიკვირს გამკვირვებიაო. ამ ასაკის ქალი ხარო და გეგონება 30 წლის ასაკის ძალა გაქვს. არაფერი გეზარებაო, ყოველთვის ყველაფერი წესრიგში ეგრე როგორ გაქვსო. და ნუ მე ეს არის მეთქი ჩემი სამსახური და სხვა რა უნდა გავაკეთო, ძალიან კმაყოფილი არის. და ძალიან მიყვარხართ ბატონო ჯონი, ეს მადლობა უფალს რომ შემახვედრა კიდევაც და პირადად რომ გნახეთ აეროპორტში, ეს ჩემთვის რაღაცა დარჩა ძალიან დიდ ლამაზ მოვლენად, რომ გნახეთ, რომ შემთხვევით ან სურათით გიცნობდით, მაგრამ უცებ რომ მოგატრიალეთ და დაგიძახეთ გოჩა. ეს იყო ჩემთვის რაღაცა და ეს დაუვიწყარია. მადლობა უფალს რომ შემახვედრა გნახეთ ესე. და უფალმა გაგვაძლიეროს ჩვენ სულ ყველანი ჩვენი ოჯახებით, ვინც გულს გვიხარებს, გილოცავთ ახალ წელს, ჩვენთან კი ჯერ არ დამდგარა. ჯანმრთელები, ბედნიერები და უფალმა დაგლოცოთ თქვენ და მთელი თქვენი სახლი და მთელი თქვენი ჯგუფი, სადაც იკრიბებით და როგორც თქვით, აგე გახსენაო, ესე იგი არა ვქრები თქვენ გადაცემებშიც, მაინც მახსენებთ ხოლმე. დიდი მადლობა ძალიან მიყვარხართ მაია, თვითონ ბატონი რეზო, ხშირად ურეკავ ხოლმე მაიას ბელგიაში რომ არის, თაბაქიშვილს და ვსაუბრობთ ხოლმე, იმ დღესაც გადავურეკე, ვისაუბრეთ. ძალიან მიყვარხართ. საერთოდ სულ ყველა მიყვარს, არა მყავს ადამიანი, რომ იმასთან ვიყო უნძრახი. არა, ყოველთვის ვცდილობ, რომ ყველასთან ვიყო ისე, რომ არასოდეს ხვალე ქუჩაში რო შემხვდეს, სახე არ მივატრიალო, რომ გამარჯობას ვერ ვეტყვი. არა მაქვს ეგეთი ის და მადლობა უფალს, რომ მასწავლის, что он меня шлифует, отшлифовывает все мои грани. Я его благодарю за все, что дал и что не дал. За детей, за мой дом. Я ему очень благодарна за все. Господи, как Ты великий, как чудны Твои великие дела. Аллилуйя. Благодарю Тебя за все. გაიხარეთ ჩემო ჯონი, მოკითხვა ყველას. მიყვარხართ და ახალი წელი დალოცვილი იყოს ყველასთან ოჯახებში..